საქართველოს პრესის თავისუფლების კუთხით კვლავ ნაწილობრივ თავისუფალ ქვეყნებს შორის რჩება. ეს ანგარიში მსოფლიო მედია თავისუფლებაზე საერთაშორისო უფლებადამცველმა ორგანიზაცია Freedom House-მა დღეს გამოაქვეყნა. ანგარიში, რომელშიც ყველაზე ცუდი მაჩვენებელი 100, ხოლო საუკეთესო 0 ქულაა საქართველოს 59 ქულა აქვს, რაც მდგომარეობას გასული წლის მაჩვენებელზე 1 პუნქტით გაუარესებაზე მიუთითებს. ტელეკომპანია Maestro-ს იმერეთის ბიუროს ჟურნალისტი ირაკლი ვაჩიბერიძე იმედია გარემოზე საუბრობს, რომელშიც მუშაობა ყოველდღურად უწევს მისი განმარტებით. წინა საარჩევნო გარემო მათ საქმიანობას გართულებს, თუმცა იმედი აქვს, რომ მედია დაბრკოლებების გადალახვა შეძლებს. მედია გარემო საქართველოში არც ისე სახარბიელო მდგომარეობაში არის. მე მახსენდება 2012 წლის საპარლამენტო არჩევნები და პარალელს ვავლებ 2016 წლის საპარლამენტო არჩევნებზე, ისევე როგორც მაშინ, ახლაც ხელისუფლება სურს უკონტროლო მედიის გაკონტროლება, გულისხმობ რუსთავიოს, გულისხმობ მაესტროს ერთგულ განვითარებულ მოვლენებს, ასევე სურს სხვადასხვა ბეჭდური საინფორმაციო სააგენტოების კუთხით გააკონტროლოს ის, არ გაუშვას არასასურველი ინფორმაცია. ეს ყველა ხელისუფლებისათვის დამახასიათებელი ნიშანთვისება არის, რომ არჩევნების მოახლოებასთან ერთად მოინდომოს, რომ მედია ჩაისვას ჯიბეში, თუმცა განსხვავებით წინა ხელისუფლებისგან, წეს ახლა სხვა ვითარებაა, სხვა მდგომარეობა არის, გაძლიერებული არის არასამთავრობო სექტორი და ასევე გაძლიერებული არის ზოგადად საზოგადოებრივი სივრცე და მე ვფიქრობ, რომ დღეს უკვე ხელისუფლებას აღარ მისცემენ უფლებას ხელისუფლებაში მყოფ პირებმა გააკონტროლონ მედია საშუალებები. ქვეყანაში არაჯანსაღ მედია გარემოზე საუბრობს ტაბულას იმერეთის ბიუროს ჟურნალისტი ეკა ფხაკაძე. არგუმენტად ტელეკომპანია რუსთავი ორის მაესტროს და მაესტროს იმერეთის ბიუროს ჟურნალისტის ირაკლი ვაჩიბერაძის საქმე მოყავს. ამბობს, რომ მედია თავისუფლებისთვის გასაკეთებელი ჯერ კიდევ ბევრია. ასეთი დასკვნები ასეთ სერიოზული საერთაშორისო ორგანიზაციების მიერ ყოველთვის კეთდება კონკრეტულ ფაქტებზე დაყრდნობით. რა თქმა უნდა, უნდა გავითვალისწინოთ, ამაზე ალბათ ქონდა გავლენა და ექნებოდა თავისთავად იმ პროცესებმა, რომელიც რუსთავი ორის ირგვლივ გაიმართა, იმ შეტევებმა, რომელიც ტელეკომპანია მაესტროზე განხორციელდა, ტოკ-შოუების, მაღალ რეიტინგიანი ტოკ-შოუების დახურვამ. ინგა გრიგოლიას ტოკ-შოუები მაქვს მხედველობაში. თუნდაც იმ ფაქტმა გავიხსენოთ, როდესაც ის ფაქტი გავიხსენოთ, როდესაც ჩვენი კოლეგა ირაკლი ვაჩიბერაძე, მაესტროს კორესპონდენტი, იმყოფებოდა გურიაში, პოლიციის უფროსმა მას აუგრძალა თავისი პროფესიული საქმიანობის განხორციელება და შეიძლება ითქვას, რომ რამდენიმე წუთის განმავლობაში აუკვეთა კიდეც თავისუფლება. რა თქმა უნდა, ეს ყველაფერი მოქმედებს მსგავს ანგარიშებზე. რა თქმა უნდა, დღეს ვერ ვიტყვით, რომ მთლიანად დამოუკიდებელი თავისუფალია მედია გარემო საქართველოში. ამისთვის ბევრი რამეა ჯერ კიდევ გასაკეთებელი და სამწუხაროა, რომ უფრო მკვეთრი ნაბიჯები არ იქნა დღემდე გადადგმული ამ კუთხით. საზოგადოებრივი მაუწყებლის მოამბი ჟურნალისტი ირმა ჭოლაძე საკუთარი პრაქტიკიდან გამომდინარე ვერ იხსენებს იმ მომენტს, როცა მის ჟურნალისტურ საქმიანობაში ვინმე ერეოდა ან ერეოდეს და თვლის, რომ მედია გარემო მისთვის თავისუფალია. მოდით, მე არ განვაზოგადებ, მე გეტყვით, როგორც საზოგადოებრივი მაუწყებლის ჟურნალისტი, რომელიც მუშაობ ქუთაისში, იმერეთში, რაჭაში, ლეჩხუმში და პარლამენტში, არავინ არ ერევა ჩემს სარედაქციო პოლიტიკაში. მე შემიძლია სრული პასუხისმგებლობით გითხრათ, რომ მე თვითონ ვარჩევ თემებს, და პოვლობ რესპონდენტებს, რათა ამომწურავი იყოს ინფორმაცია, ყველა მხარეს ვაძლევ საშუალებას თქვან თავიანთი სათქმელი ამ თემასთან დაკავშირებით. კრიტიკული შეიძლება უწოდოთ ჩემ მასალებს, ვინც თვალყურს ადევნებს საზოგადოებრივ მაუწყებლებს და უყურებს მოამბეს, თუმცა არ მახსენდება შემთხვევა, როდესაც ვინმეს ამის გამო, ჩემი კრიტიკული მასალების გამო, ვინმეს მიეცა თავისთავისთვის უფლება და ჩარეულიყო ჩემ სარედაქციო პოლიტიკაში. ამიტომ მე, როგორც საზოგადოებრივ მაუწყებლის ჟურნალისტი, ვიტყვი, რომ მსგავსი რამ ჩემ შემთხვევაში არ ხდება. Freedom House-მა ანგარიში დღეს გამოაქვეყნა კვლევებში მედიისთვის შექმნილი პოლიტიკური გარემოცვალების მიმოხილული. საქართველომ 40-დან 20 ქულა მიიღო.